მოგესალმები მეგობრებო, მე ვარ გიორგი ხინგავა, ვარ სმენა დაქვეითებული, ზოგჯერ მეტყოლება მიჭის ვესტები, რომ ერთმანეთი გავგო, რასთან გვაქვს ამ საქმეში და ასე შემდეგ. დღეს მე ვისაუბრებ ვაქცინა. სიზმარი ნახე დღეს სექტემბერი 2022 წელი. სიზმარი ნახე საშინელი. საშინელი რას კი მინახავს? ამ სიზმრის დეტალებზე ცოტა უცნაურად მოგეჩვენოს და პირდაპირ გეტყვით რა მოხდა და ასე შემდეგ. ესე იგი, ბავშვები სკოლაში დადიან რა, ვისაც ასრილი არიან, ვისაც ასრილი არ არიან, ისინი ხელბორკილივით დაიჭერავენ. ანუ მსგავსი ხელბორკილის მსგავსი რა, აღონ სხვა შეხედულებით. ვიდეო გაჩვენებ ზუსტად რას მე სიზმარი ნახე ისეთი იგივე შინაარსით. აღონ მარცხენა ხელით ხელბორკილივით შეუხვიეს რა და ვაქცინა უკვე ასრილია რა, ძალიან უცნაურია რა. რა შეეხება ეს ვაქცინა, ძალიან ცუდი შეგრძნება, რომ ესეთი სუნი ტრიალებს და გაშეშებულით ვიყავი, ვერ მოაზარაობ, უბრალოდ ფიზიკურად გაშეშებული ვიყავე და მე უჰაეროდ ჰაერ ვერ ვსუნთქავ. ანუ სხვირი და შიგნი და ჰაერი აშემო აქვს, ფიზიკურად დაბლოკილია რა და ძალიან მტანჯავს ეს ვაქცინა ასრილი, ძალიან მტანჯავს. მოკლედ, ხო, ეს მე მგონი კიდევ გრძელდება ჩინეთში, რომელიღაცა კიდე ქვეყანაში, ზუსტად ვერ ახსენი. ერთადერთი რა სიზმარი ნახე, ძალიან მტანჯავს რას ეს ვიხილეთ და ისევ გრძელდება ეს არანორმალური დაჭერა, რომელსაც ადამიანი არ არიან ასრილი და იჭერავენ და აისრებიან. საშინელება. ხო, რა შეეხება საქართველოში, მე ეს არ ვიცი, საქართველოში არ მგონია ესე მოხდე, მაგრამ მომავალში რა ვიცი, არ ვიცი, ზუსტად ვერ გეტყვი. მხოლოდ ჩინეთში და რომელიღაც ქვეყანაში ეს ხდება. და საქართველოში, რა ვიცი, იმედია არც ეს არ მოხდეს საქართველოში. და როდესაც მე დღეს როს რაღაცა ვსაუბრო, ეს არის გაფრთხილებები, რას უფალმა გვაჩვენა ამ სიზმარი, ამ უსაშინელესი რას მინახავს. ამიტომ მე გიფრთხილებთ
რომ მოერიდეთ. ეს ხდება, ანუ ეს საერთოდ არ ხდება, რა იცი, შეუმჩნეველი ხელბორკილი თითქოს დაგიჭიროს რა. ცოტა უცნაური სიზმარი ეს ნახე, მაგრამ ასე გიხსნის, როგორც საჭიროა. ხო და ანუ ესე იგი შეუმჩნეველი, ვისაც ხელბორკილი დაგიჭირეს რა და იცრები ვაქცინას. აი ეს იყო სული. მადლობა ყურადღებისთვის.